მოგესალმებით მეგობრებო, მე ასტროლოგი ხატია ბედოშვილი ვარ. თუ 2026 არ დაიწყო თქვენი გეგმების მიხედვით, ესე იგი რაღაცას არასწორად აკეთებთ კოსმიური კანონზომიერებების მიხედვით და არ ხართ ჰარმონიაში იმ ენერგიებთან, რომელიც მოდის ასტროლოგიური თვალსაზრისით და პლანეტებისგან. მიღყევი ვარსკვლავს 2026, გთავაზობთ წლის პროგნოზს ზოდიაქოს ნიშნებისთვის, თვეების პროგნოზს ზოდიაქოს ნიშნებისთვის, დაწყებული საქმეების დასრულების დღეებს ზოდიაქოს ნიშნებისთვის, კონტრაქტების გაფორმების და ფინანსური წამოწყებების დღეებს ზოდიაქოს ნიშნებისთვის, ჯანმრთელობის რეკომენდაციებს ზოდიაქოს ნიშნებისთვის, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ მართოთ და სასიკეთოდ გამოიყენოთ უძველესი ცოდნა, რომელიც კაცობრიობაში არსებობს. თუ გსურს, რომ იცოდე მთვარის რომელი დღეა, რომელ ზოდიაქოშია მთვარე და რას ნიშნავს ასტროლოგიური კანონზომიერებების მიხედვით კონკრეტული მთვარის მოცემულობა, მაშინ მიღყევი ვარსკვლავს 2026 შენთვის არის შექმნილი, რომელიც საშუალებას გაძლევთ, რომ იხილოთ 365 დღის სიტყვიერი ანალიზი, მიიღოთ კონკრეტული რეკომენდაციები მთვარის დღეებთან დაკავშირებით და იხელმძღვანელოთ. ბევრმა ადამიანმა შეიძლება არ იცოდეს, რომ ფინანსური და ჯანმრთელობის ენერგიები ერთმანეთთან არის თანხვედრაში და კოსმიური ენერგიების თვალსაზრისით ურთიერთქმედებს ერთმანეთზე. წიგნი საშუალებას გაძლევთ, რომ ნახოთ თქვენი ზოდიაქოს მიხედვით, რომელი დღეები არის ჯანმრთელობის თვალსაზრისით რეკომენდირებული, რა არის თქვენი ჯანმრთელობის ზუსტი წერტილი კონკრეტულ თვეს ან დღეს, რომელიც ამავდროულად გავლენას ახდენს ფინანსურ მდგომარეობაზე. აქედან გამომდინარე, ჩემი რჩევა იქნება, რომ გამოიყენოთ და იხელმძღვანელოთ უძველესი ცოდნა, რომელიც კაცობრიობაში არსებობს და მიიღოთ კონკრეტული 365 დღის რეკომენდაციები თქვენი ზოდიაქოს ნიშნისთვის, თუ როგორ უნდა მართოთ ჯანმრთელობის ენერგიები, რომელიც ამავდროულად კავშირში იქნება ფინანსურ ენერგიებთან. შესაძლოა გიჩნდებოდეთ კითხვა სილამაზის დღეებთან დაკავშირებით და პროცედურებთან დაკავშირებით მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა პროდუქციას იყენებდეთ საუკეთესოს და ასევე სპეციალისტი გყავდეთ საუკეთესო, ხანდახან რატომ არ იდება ის შედეგი, რომელიც თქვენ გსურთ. ამისათვის შეგიძლიათ იხელმძღვანელოთ წიგნით, რომელიც 12-ვე ზოდიაქოს ნიშანს აძლევს საშუალებას, რომ თავისი ზოდიაქოს მიხედვით დაგეგმონ სილამაზის პროცედურები და ასევე წმენდების და დატენიანების პროცედურები ასტროლოგიური კანონზომიერებების მიხედვით, რომ მიიღოთ ის შედეგი, რომელიც თქვენ რეალურად გსურთ.